საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ კი წინასაარჩევნოდ მედიაში არსებული პრობლემები შეისწავლა. კვლევის ქართული მედია არჩევნების წინ ჟურნალისტებზე ზეწოლა, დაუსჯელობის, გარემო, ვიდეო გადაღების დროს დაპირისპირება, მაღალი რანგის, შეხვედრების, გაშუქებისას, სირთულეები გამოვლინდა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლების აზრით ძალიან მნიშვნელოვანია მედიაში არსებული სიტუაციის განხილვა ისეთი მნიშვნელოვანი მოვლენის წინ, როგორიც არჩევნებია კვლევა ჯიმედია პროექტის ფარგლებში ჩატარდა. კვლევის შედეგად გამოიკვეთა, რომ არსებობს ადგილობრივ მედიასა და ჩინოვნიკებს შორის გულისხმობა, ადგილობრივ ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის სამწუხაროდ ანტაგონისტური დამოკიდებულება. მთელი რიგი ფაქტები დაფიქსირდა, განსაკუთრებით მაისის თვეში, რაც ფიზიკური ან სიტყვაში შეურაცხყოფა ზეწოლა განხორციელდა მედია საშუალებებზე.